Ხისხალ თემებიდან ვაგრძობთ გამოშვებას. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამუგია რუსთავში იმყოფებოდა, სადაც რუსთავის აზოტსა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა. გერმანიის მთავრობა ტექნოლოგიური გადაიარაღების პროცესში რუსთავის აზოტის საწარმოს 2 მილიონი ევროს ღირებულების გრანტი დაეხმარება, რათა ჰაერში გაფრქვევები შემცირდეს. შეთანხმების თანახმად გერმანული მხარე პროექტის ღირებულებას 50%-ამდე დააფინანსებს, დანარჩენს კი თავად რუსთავის აზოტი. გერმანიის მთავრობა ეხმარება რუსთავის აზოტს, რომ განაახლოს ტექნოლოგიები, დანერგოს თანამედროვე ტექნოლოგია და შესაბამისად ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ შევასრულოთ კლიმატის ცვლილების ფარგლებში გაერთიანებაში აღებული ვალდებულებები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პირველ რიგში რაც მთავარია ჩვენი მოქალაქეებისთვის, მოსახლეობისთვის, რუსთავის სამრეწველო ზონის მიმდებარე ტერიტორიაზე შესაბამისად ამ პროექტის განხორციელებით გაუმჯობესდეს ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მდგომარეობა. პროექტი, რომელიც საუკეთესო გარემოს დაცვის ტექნოლოგიების გამოყენებას ითვალისწინებს და მთელი საწარმოო ციკლის ჩანაცვლებას, არის უპრეცედენტო ქართულ რეალობაში და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ნათელი მაგალითი ყველა კომპანიისთვის, რომ სახელმწიფოსთან თანამშრომლობით დონორების მხრიდან მათ შეუძლიათ მიიღოთ სათანადო დაფინანსება იმ შემთხვევაში, თუ მათ მიერ დაგეგმილი საწარმოო პროცესების მართვის ციკლი იქნება თანამედროვე. დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული შეთანხმება, რომელიც დღეს გაფორმდა GIZ-სა და რუსთავის აზოტს შორის, დიდწილად გაუმჯობესებს იმ პროცესს, რომელიც დღეს აქ არის და რა თქმა უნდა, ეს აისახება ეკოლოგიაზე. ჩვენი მთავარი მოთხოვნა რუსთაველების არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად ეკოლოგიური მდგომარეობა ჩვენი ქალაქის გაუმჯობესდეს. აზოტის ქვეშანგი მოიხსენება ძალიან დიდ გავლენას ახდენს კლიმატზე და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ GIZ-თან ერთად ამ უზარმაზარი პროექტის დაწყება. ინვესტიციის ჯამური მოცულობა შეადგენს დაახლოებით 5.5 მილიონ ევროს